საზოგადოებრივი აზრისპირველი კვლევა თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ. უმუშევრობა, სიღარიბე, ტერიტორიული მთლიანობა. მოსახლეობისთვის მთავარი პრობლემები ისე უცვლელია. NDI-ის კვლევის შედეგებიდან ირკვევა, რომ მოქალაქეების უმეტესობა ხელისუფლებისგან ორი წლის შემდეგაც რეფორმებს ელის. რესპონდენტთა უმრავლესობას მიაჩნია, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მნიშვნელოვანი ცვლილებები ქვეყანაში არ მომხდარა. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მორი გამოკითხვაში იმედი კვლავ ლიდერ პოზიციაზეა. და მიშა ფეიქრიშვილი, ქრონიკის პირდაპირ ეთერში. NDI-ის ბოლო რამდენიმე კვლევის შედეგები ტელეკომპანია იმედი ინარჩუნებს ლიდერის პოზიციას. მაყურებელთა ყველაზე მეტი 32% სწორედ იმედის მიერ მიწოდებულ ინფორმაციას ენდობა. გარდა ამისა, გამოკითხულთა უმრავლესობას 41% მიაჩნია, რომ ტელეკომპანია იმედი არცერთი პოლიტიკური ძალის ინტერესს არ გამოხატავს. ტელეკომპანია იმედს გამოკითხულთა 82% უყურებს. საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვა პირველია, რომელიც, როგორც აღინიშნა, თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ჩატარდა. გამოკითხული მოქალაქეების უმრავლესობა მიიჩნევს, რომ პოლიტიკოსები არსებული ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემების შესახებ ყველაზე ნაკლებად საუბრობენ. საქართველოს მოსახლეობისთვის მთავარი პრობლემები უცვლელი რჩება: სამუშაო ადგილები, სიღარიბე და ტერიტორიული მთლიანობა. 63%-ით სამუშაო ადგილების პრობლემა NDI-ის გამოკითხვაში კვლავ პირველია. კვლევის შედეგად ქვეყანაში 68% დაუსაქმებელია. ყველაზე მეტად უმუშევრობაზე გამოკითხულები ქალაქ ფოთში საუბრობენ. სიღარიბეს კი პირველ რიგში გორელები უჩივიან. კითხვაზე, რა არის ამჟამად საქართველოს ეკონომიკის წინაშე მდგარი მთავარი დაბრკოლებები, გამოკითხულთა უმრავლესობა მაღალ გადასახადებს საწვავის ფასს და შეჩერებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებს ასახელებს. რეგიონული განვითარების მინისტრი კვლევის ამ ნაწილს არ ეთანხმება. პროექტი არის ყველაფერი, იმიტომ რომ გზა არის ეკონომიკური, ინფრასტრუქტურულ პროექტებს არ შეეხება. და კიდე მიმდინარე არის ახალი უამრავი პროექტი დაწყებული, რომელიც გამოკითხულთა 3%-ს მიაჩნია, რომ კოალიცია ქართული ოცნების ხელისუფლების შემდეგ ქვეყანაში პრობლემების მოგვარების მხრივ არაფერი შეცვლილა. ყველაზე მეტად გამოკითხულთა უმრავლესობა უახლოეს 6 თვეში ხელისუფლებისგან ჯანდაცვის რეფორმას ელოდება. გარდა ამისა, ცვლილებებს სოფლის მეურნეობის სფეროში და შრომის კოდექსში. ჯანდაცვის მინისტრი გამოკითხულთა მოსაზრებას არ ეთანხმება. თუ იმეთვლის, რომ საყოველთაო ჯანდაცვაზე გადასვლა არაფერი არ არის, მე გამიჭირდება მასთან დისკუსიაში შესვლა. NDI-ის კვლევის შედეგებს დღეს საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლებიც გამოეხმაურნენ. ასეთი ტიპის კვლევები, მე მგონი, გამოუფხიზლებელი უნდა იყოს ხელისუფლებისთვის, მაგრამ ორი წელს განმავლობაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამოუფხიზლების ვერანაირ ნიშანს ვერ ხედავთ, ალბათ ვერც დავინახავთ. სოციოლოგიური კვლევები ამდაგვარი ყოველთვის არ არის აბსოლუტურად იდენტური ამსახველი იმ განწყობების, რომელიც არის საზოგადოებაში და ამის მაგალითად შეიძლება გავიხსენოთ იგივე საპარლამენტო და ადგილობრივი არჩევნების დროს. გამოკითხულთა უმრავლესობა მიიჩნევს, რომ საქართველოში დემოკრატიაა, მაგრამ ჯერ კიდევ საჭიროებს გაუმჯობესებას. დასმულ შეკითხვაზე გამოკითხულთა 51%-ს მიაჩნია, რომ 2012 წლის შემდეგ კრიმინალისტოლე ქვეყანაში არ შეცვლილა. 29%-ის აზრით ამ კუთხით მდგომარეობა გაუარესდა. კრიმინალის შემცირებაზე გამოკითხულთა მხოლოდ 10% საუბრობს. კვლევა საგარეო პოლიტიკის მთავარ გამოწვევებსაც მოიცავს. რუსეთთან ურთიერთობა წინა კვლევასთან შედარებით 8%-ით დაიკლო იმ მოქალაქეების რიცხვა, რომლებიც რუსეთს რეალურ და არსებულ საფრთხეს უწოდებენ. რუსეთს საფრთხის შემცველად ყველაზე მეტად გორში მიიჩნევენ, ყველაზე ნაკლებად კი ბათუმში. 73%-ს რუსეთთან დღევანდელი ურთიერთობა არ მოსწონს. საკმაოდ მაღალია იმ მოქალაქეების რაოდენობაც, რომლებიც ქვეყნის ევროინტეგრაციას უპირობოდ უჭერენ მხარს, ასეთი კი საბოლოოდ 78%-ია. 3300-ზე მეტი ინტერვიუ ვერი 23 ივლისიდან 7 აგვისტომდე პერიოდში გამოიკითხა. როგორც კვლევის ორგანიზატორები აღნიშნავენ, ცნობილება პლუს-მინუს 2.9%-ია. NDI-ის კვლევის პოლიტიკურ ნაწილს 4 შაბათს გაასაჯაროვებს. მანამდე კი NDI-ის კვლევაში გამოკითხულთა უმრავლესობამ 50%-მა განაცხადა, რომ ქართულ პოლიტიკაში კვლავ აქტიურად არის ჩართული ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი და კვლავ რჩება ხელისუფლების საქმიანობაზე გადაწყვეტილების მიმღებ პირად. ამ საკითხზე დღეს ლევან ფოჩხუა მუშაობდა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში.